მერომ გაჩუქო წითელი ვარდი. არი ფიქრო რომ შენ შემიყვარდი. ეს გავაკეთე მხოლოდ იმიტომ რომ შენს ფიქრებში მე გადავარდი. მერომ გაჩუქო ყვითელი ვარდი არ გეგონოს რომ შენ ჩემი გახდი. ეს გავაკეთე მხოლოდ იმიტომ რომ შენს სიმხარეს მე დავფარავ. მე მოგიტანე შენ შავი ვარდი, ოდესღაც მე შენ მართლა მიყვარდი. მიყვარდი მართლა და ყოველ ცნობას. მე მხოლოდ სიტყვით გამოვხარდავ. მე რომ გაჩუქო შენ თეთრი ვარდი, მაშინ გჯეროდეს რომ შემიყვარდი, მაშინ გჯეროდეს რომ შენ არასდროს არ გეთქვი, მე შენ გადამიყვარდი.